Police, no help me. Police, in Georgian police, no help me. What do you mean? You have problems with legal? I have problem. We have journalists on you. Hey, come here and tell us about your problems. Hey, come here and tell us about your problems. No. Why no? You have. He wants to tell us something. Toto проехали хулиган. Оно дарило меня сильно. Yes. And what happened? Они сказали, закрывай. Тут что-то случилось сегодня, там, наверное, какой-то Иран, Ирак, такой. Они говорят, закрывай. Мы закрыли двери, они дарили меня. Where are you from? India. And there? Иран, Ирак, maybe. I don't know. And do you know? No, this is Georgian. No, I don't know. I don't know. ჩვენ სახში მოვარდა ეს ბავშვი დილაუტენია დღეს რასაძე, ვის ნახევარზე. ხო და იყო ერთი ცივილკივილი კარას მიასკდა, იქეთქეთ, ვინ არის მეთქი, ჩემი შვილი ადგა და არა იგი შვილიშვილი უნივერსიტეტში მიდიოდა და ბებო არიქა ჩქარაო ვიღაცა ტიტველა ბავშვიაო ხო და ის იყო გამოვიდა ჩემი ბიჭი გამოვარდა იწვა ის ის და შეხედეთ შევიყვანეთ მერე სახლში როგორმე შემიყვანეთ მომძევენო მომკლავენო და რა ვიცი ასეთი ისე იმ ბიჭთან ვისაც ჰქონდა ცდელობა ბიჭზე ძალადობის ხო იმასთან ჰქონდათ რაიმე სახის ჩვენ კონტაქტი ან ურთიერთობა არც ვიცი ვინ არის ჩემ ბიჭმა ნახა რა თქმა უნდა და ყველაფერი მინახია ხოლმე და მერე ის აქ კარგახანს გააჩერა ჩემმა ბიჭმა იქნება პოლიცია მოუსროსო მაგრამ ცოტა ოდნავ შეგვიანდნენ და მანამდის ის მიხვდა უკვე დასასმელები მოუტანა აქა იმას იმ ბავშვისაც გახადა ხო და აი აქ დაყარა ჩაიჩი და წამოდიო იცოდა უკვე რას მოხდებოდა აბა და გაიპარა კიდე შეკედა ბატონო ის ბიჭი გაიპარა მერე გადაიპარა ის ბიჭი გადაიპარა ბარნოვის ქუჩით წა მართო ცხოვრობდა ამ ბიჭში ალბათ არ ვიცი, ეგ არ ვიცი უკვე. მე შემჩნეული ხო არ იყოს ადრე ეს. აი, აი, არ ვიცი, მაგი ნამდვილად არ ვიცი. მე მაგალითად არც მინახია ეს ბიჭი არასო ეს და. წეღან ნამდვილად. სხვა წეღან ჩხუბი. წეღან მე რა ბავშვს ვერ უშვებ თქვენითო და ის ახალგაზრდა ბიჭი ჩამოვიდა გაი ბიჭია ძალიან. ხო და გააქირავეთო, მაგრამ ქართველებს გააქირავეთო და აქ არ დავინახოთ ესენი ეს. ამდენი, ამდენი ხალხი ძალიან მაგრა იჩხუბეს მე ეს მანეჩი რა და ხოცენ ერთმანეთს. ბევრი არიან ის სხვა ეროვნების. ბევრი არიან იქ დასაწყისში ყვავილები რო არის, კაც არიან, რესტორანი აქ თიქაქვეთ პატვალში, მერე იქეთ არიან, მერე ეგერ არიან და ხა ბევრი ქვია მეტი ადგილი ახარა.